ქოდა სიმახინჯის ერთ-ერთი ფორმაა. ეს აუტანელია, რადგანაც ყოველ 6 თვეში ერთხელ გვიწევს გარდერობის განახლება. ოსკარ ვაილდი. ფეთანხმები ამ დიდებული ადამიანის სიტყვებს. ზაფხული მართლაც მიიწურა. გარეთ კალენდრის მიხედვით შემოდგომის პირველი თვეა. ჯერ კიდევ შეგვიძლია გვეცვას გაზაფხული ზაფხულის კოლექციით აწყობილი ლუქები, თუმცა მაინც დროა გარდერობი განვაახლოთ. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა Fashion Time-ი, მე კი მისი წამყვანი მერსი სულხანიშვილი გახლავართ. წარმოუდგენელი ადამიანი არ დაიბნე მაშინ, როდესაც მსოფლიო დიზაინერების ან მას-მარკების კოლექციებს გადავავლებთ რთვალს. რთულია ერთდროულად ყველაფერი მოვიხდინოთ სეზონიდან სეზონამდე, რასაც მოდის კანონმდებლები გვთავაზობენ. თუმცა ყოველივე სეზონიდან სეზონამდე მაინც იმისთვის იქმნება, რომ ჩვენი საკუთარი გემოვნების გათვალისწინებით კიდევ ერთი უნიკალური სტილი უსახსოვროთ სამყაროს. სხვათა შორის გენიალური ქალბატონი კოკო შანელი ამბობდა, მოდა რომელიც ვერ აღწევს ქუჩამდე, ეს მოდა არ არის. ჩამონათვალში არც მეტი და არც ნაკლები იმის მიუხედავად, რომ ხანგრძლივი ზამთრის სუსხიანი დღეები გველის, პასტელის ტონალობის პალტოა სეზონის ჰიტი, რომლის გარეშეც გარდერობის დატოვება წარმოუდგენელია. ღია ცისფერი, ღია ვარდისფერი, ღია იასამნისფერი, ყვითელი სასურველია სწორედ რომ აღნიშნულ ფერებში შევარჩიოთ სუსხიანი დღეების მეგზური. რა სიტყვით მამაკაცის დეტალებით შექმნილ პალტოებზე, რომელიც დიდი ზომის შთაბეჭდილებასაც დატოვებს. სიმართლე გითხრათ, ეს ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ტენდენციაა, რომლის მორგებითაც ერთდროულად შესაძლოა ვიყოთ ქეჟუალი და ამასთანავე ელეგანტურიც. მსგავსი პალტოს მორგება შეგვიძლია როგორც ყოველდღიურ ლუქებზე, ასევე საღამოს კაბებთან ერთად. შახი და მატი, ჭადრაკული სამოსი სეზონის ჰიტი, ზოგიერთ ჩვენგან სკოლის ფორმებს მოგვაგონებს და სკოლის აზაკში დაბრუნების სურვილს გაგვიჩენს. სურვილი სურვილად დარჩება, თუმცა ქუჩაში მოდის მიმდევარ ბეჯით მოსწავლეებს აუცილებლად შევხვდებით. ვისაც ღრმა დეკოლტეები უყვარს, ეს სწორედ თქვენი წელია და გაგიმართლათ. შეგიძლიათ გარდერობის არქივს თვალი გადაავლოთ და შორეულ 40-იან წლებში იმოგზაუროთ, რადგან ის წლების წინ აქტუალური იყო და შესაძლოა შემონახულიც გაქვთ. თამამად შეგიძლიათ მზის სინათლეზე გამოაჩინოთ და მოირგოთ. თოვლივით ქათქათა თოვლიან დღეებში იქნებ სწორედ ასეთ დღეებში გაგვიჩნდეს სურვილი სრულიად თავიდან ბოლომდე თეთრი ფურცელივით გამოვიყურებოდეთ. თავიდან ბოლომდე აწყობილი თეთრი ფერის ლუქი აუცილებლად უნდა ვიქონიოთ გარდერობში. შუა საუკუნეების კინემატოგრაფიის გავლენა დახვეწილი 2013 წლის ნამდვილი ქალბატონის მისაღებად, მასიური მხრები უბრალოდ სილუეტური კაბები თუ ქვედაბოლოები მიკერებული წელით. ყველაზე საინტერესო ის არის თუ როგორ მოვირგებთ ამ ყოველივეს პოდიუმიდან და გადავაქცევთ ქუჩის მოდის ჰიტად. ამ ყოველივეს და არა მხოლოდ ამ ტენდენციაზე ჩვენ უკვე შევძლებთ საუბარს მაშინ, როცა გაზაფხული ზაფხული 2014 დადგება და გასული ზამთრის ქუჩის მოდის ჰიტებს შევაჯამებთ. ბოლოს ძვირფასო მოდის მოყვარულებო, რჩევის სახით მინდა გითხრათ, რომ არასდროს აყვეთ ბრმად მოდის ტენდენციებს. ამასთან დაკავშირებით უკვე ამერიკული ვოგის რედაქტორის სიტყვებს დავესესხები. შექმნით თქვენი უნიკალური სტილი, იქნებ სწორედ ეს სტილი გახდეს განმასხვავებელი სხვებისგან თქვენთვის. ბრიტანული ბრენდი F&F, რომელიც ცენტრალური ევროპის მასმარკების ტოპ 3-ში იმყოფება, უკვე თბილისშია. F&F-ი დაარსების დღიდან მომხმარებლებში დიდი პოპულარობით სარგებლობს. თავისი გამაოგნებელი ხარისხით და ფასებით, ბრენდი ხელმისაწვდომს ხდის მოდას მამაკაცებისთვის, ქალებისა და ბავშვებისათვის. აქ თითოეული კოლექცია შექმნილია ტენდენციების გათვალისწინებით. გზარსი სამოსი ტენდენციურთან ერთად საკმაოდ კომფორტულია. ნაკსოვი პულოვერი, ჯინსის ლენგინსი და უკვე რამდენიმე სეზონია ჩვენი მეგობარი სნეკები. გიბრუნდებით მერსისთან ერთად და უფრო დეტალურად ბრენდისა და ლუქების შესახებ მერსი გესაუბრებათ. მოგესალმებით და მიხარია, რომ კიდევ ერთი ბრიტანული ბრენდი შემოუერთდა ქართველ მოდის მოყვარულებს. აქ შეუძლია ნებისმიერი სქესის და ასაკის ადამიანს მოვიდეს და სასიამოვნო შოპინგი დაგეგმოს და განაახლოს თავის გარდერობი. რაც შეეხება, მინდა ვისაუბრო პირველ ლუქზე და მინდა ვთქვა, რომ ძალიან მომეწონა ანას მიერ შერჩეული ლუქი. ანუ მსგავსი ლუქით შეგვიძლია გავიდეთ როგორც ყოველდღიურად, ასევე საღამოსაც შეგვიძლია, ასე ვთქვათ, რილექსი მოვიწყოთ მეგობრებთან ერთად. პულოვერები, რომელიც კვლავ ჰიტია სეზონზე, თან რაც მთავარია, ზოლიანი პულოვერი, ვიწრო ლენგინზის ტიპის ჯინსის შარვალი და ჰიტი უკვე მერამდენე სეზონია, რომელიც არ გცილდება, ასე ვთქვათ, მოდის მოყვარულებს სნეკები. მოკლედ, ჩემი თანაწამყვანი სანამ მომდევნო ლუქს მოირგებს, ასე ვთქვათ, და ჩემთვის და თქვენთვის მოაწყობს დემონსტრაციას, მე გადავწყვიტე მთლიანად F&F-ის თბილისურ მაღაზიაში ექსკურსია მოგიწყოთ. წავედით. F&F-ის თბილისურ მაღაზიაში მანდილოსნებისთვის წარმოდგენილია თეთრეულის ხაზი. ასევე თბილისურ მაღაზიაში შეგვიძლია ნამდვილი პიჟამა სამყაროში ამოვყოთ თავი. ჩემთვის ერთ-ერთი საყვარელი აქსესუარები სახლში ყოფნისას ეს არის, ასე ვთქვათ, ჩუსტიკები. მოკლედ, ესეთი ტენდენციური მანდილოსნებისთვის განკუთვნილი თეთრეული, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჭადრაკული სამოსიდან დაწყებული თეთრეული დამთავრებული ყველაფერი აქტუალურია შემოდგომა ზამთარზე. ყველასათვის საყვარელი და თბილი განყოფილება, ეს ხომ ჩვენთვის ყველასათვის საყვარელი პატარები არიან. მოკლედ, F&F-ის თბილისურ მაღაზიაში ჩვენი პატარა ბავშვებისთვის შეგვიძლია არაჩვეულებრივი სამოსის ყიდვა. პატარებსაც ხომ უნდათ, რომ ტენდენციურად გამოიყურებოდნენ. რატომ არ ვარ პატარა, მეც სიამოვნებით მოვირგებდი ასეთ ფერადოვან სამოსს. სხვათა შორის F&F-ის თბილისურ მაღაზიაში თქვენი პატარებისთვის შეგიძლიათ შეარჩიოთ საღამოს კაბები. და რა თქმა უნდა, არ დაგვიწყებია ძლიერი სქესის წარმომადგენლები. მაშას F&F-ის თბილისურ მაღაზიაში ძლიერი სქესის წარმომადგენლებო თქვენს გელოდებათ სეზონური და ტენდენციური სამოსი გარდერობის გასაახლებლად. მოდით ერთად ვნახოთ და გადავალვოთ თვალი რა ხდება თქვენთვის. მოკლედ, საკმაოდ აწყობილი ლუქები აქ თქვენ შეგიძლიათ თავი არ დაიღალოთ იმაზე ფიქრით თუ როგორ ჩავიცვათ, აქ უკვე ყველაფერია თქვენთვის მოკლედ აწყობილი. საქმიანო მამაკაცებო, თქვენთვის ბრენდმა ნამდვილი სიურპრიზი მოაწყო. თქვენ აღარ მოგიწევთ იმაზე ფიქრით თავი დაიღალოთ თუ რომელ პერანგს რომელი ჰალსტუქი შეუხაროთ. Polka dots. ზაფხულის დღეები კვლავ ჩვენთან არის, ასე რომ კოპლიანი შრეაქსის შარვლის მორგება კვლავ შეგვიძლია და რაც მთავარია, ერთი შარვლით რამდენიმე განსხვავებული ლუქის. შეგვიძლია ვატაროთ როგორც ნაკსოვ პულოვერზე, ასევე ზოლიან ზედასთან, გადაჭრილ ტოპთან ან პიჯაკთან ერთად. ამჯერად ლუქი ჩემს თანაწამყვანს ანას მე თავად შეურჩიე და მაინტერესებს როგორ მოეწონა ჩემი არჩევანი. ძალიან მომეწონა, ვფიქრობ, რომ ძალიან კომფორტულია. ამ ჩანთას სიამოვნებით ვიხმარდი ყველგან, ყოველდღიური ხმარებისთვის. ეს შარვალი ძალიან ტენდენციურია, ვფიქრობ, და დანარჩენებზე ვფიქრობ უკეთესად შენი ლაპარაკებ. ნაკსოვი პულოვერები აქტუალურია და სხვათა შორის ძალიან ტენდენციური ფერია. ეს უფრო არის სტაფილოს ფერი. თქვენი საქმიანი დღის დასაგეგმად აქ ყველაფერია მანდილოსნებო, რათა გამოიყურებოდეთ ელეგანტურად. ანა, მოკლედ, იცი დღეს რა ხდება თბილისი მოულში, F&F-ის მაღაზიაში? რა ხდება? რა ხდება და თითოეულ მომხმარებელს, რომელიც მოვა და ეწვევა F&F-ის მაღაზიას და განსაკუთრებით მათ, ვინც არის წყვილი. აქ ერთმანეთისთვის შეუძლიათ შეარჩიონ სამოსი, შემდეგ გამოვიდნენ ამ სტენდთან, აქ არის ფოტოგრაფიც ემსახურება, სხვათა შორის გადაიღებენ ფოტოს, შემდეგ აიტვირთება Facebook-ზე და ლაიქებით გამოვლინდება მერე მოგებული სამოსის ლუქი. შემდეგ უკვე ის სამოსი, რომელიც გაიმარჯვებს, გადაეცემა იმ ადამიანს, რომელმაც ააწყო ეს ლუქი. თუმცა დღეს თუ ვერ მოასწრეს მოსვლა F&F-ის მაღაზიაში, დარწმუნებული ვარ, ეს ბრენდი აუცილებლად სამომავლოდაც გაახარებს თავის მომხმარებლებს. მაქმანებით გაწყობილი კაბა, რომლის ტრანსფორმირებას დღის განმავლობაში იმის მიხედვით შეგვიძლია თუ სად მივდივართ. აღნიშნულ კაბაზე პიჯაკის მოგდების და მაღალქუსლიანი ფეხსაცმლის შემთხვევაში თქვენ ნამდვილ ფრანგ ქალბატონად გადაიქცევით. დაბალძირიანი ბოტების მორგებით თქვენ ბრიტანელი გოგონა გახდებით, რომლითაც ხაზს გაუსვამთ თავისუფალ იმიჯს. იცი მერსი, F&F-ის მაღაზიას კიდევ ერთი სიურპრიზი აქვს თავისი მომხმარებლისთვის. რა სიურპრიზი? მომხმარებელი თითოეულ შენაძენზე საჩუქრად იღებს უფასო მაკიაჟს და მანიკურს. ხო? აა, მივხვდი, შენ მე რატო ჩამომიყვანე დაბლა? ნახოთ. ხშირად არის ხოლმე აქცია და ყოველთვის ვესწრები. როგორ მოგწონს F&F-ის ბრენდი და როგორ მოგეწონა დღევანდელი აქცია, რომელიც მომხმარებლებს მოუწყვეტ? ძალიან მომწონს და ძალიან კარგი იქნება თუ ასე გააგრძელებთ აქციებს და კმაყოფილი ვარ ძალიან. საშემოდგომო მეიქაპზე ორიოდე სიტყვით თუ შეგვიძლიათ, ანუ ტენდენციები რო გვიკარნახოთ, როგორი მეიქაპი გვჭირდება შემოდგომის სეზონზე? მაკიაჟი გახდა ძალიან ინდივიდუალური, არ არის აუცილებელი ყველა მატაროს ერთი და იგივე და რაც მოდაშია. მთავარი არის იყოს ხასიათში ეს ყველაფერი, მაკიაჟი, ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, თმა, ვარცხნილობა და მთავარი არის მოვლილი კანი. მოდაში არის მოვლა. უნდა ვატაროთ ხარისხიანი კოსმეტიკა. ეს ტონალური უნდა იყოს შეუმჩნეველი, ძალიან ბუნებრივი. წარბები ძალიან გახშირდა და შეიძლება იყოს ბუნებრივი და არ უნდა ემჩნევოდეს, რომ ეს არის გაკეთებული და კორექტირებული. ბრიტანული ბრენდი F&F-ი გარდა ტენდენციური სამოსისა თავის მომხმარებელს ხშირად ექსკლუზიური აქციებით და განსაკუთრებული საჩუქრებით ანებივრებს. აღნიშნული ბრენდი განსაკუთრებული და გამორჩეულია იმით, რომ აქ შეგიძლიათ შეიძინოთ ყველა ზომის სამოსი. დიახ, არ მოგესმათ, ყველა ზომის XXL-ის ჩათვლი. ამბობენ თბილისში არასდროს არაფერი იმალება, თუმცა ასეთი მასშტაბური ღონისძიების გასაიდუმლეებლად ჩატარების შემდეგ რთულია ამის დაჯერება. მოკლედ, ექსკლუზიურად საქართველოში და პირველად NG Galaxy-ის პრეზენტაციაზე თვინ ჟან-კლოდ ლატუა.